თქვენ უყურებთ პროექტ საქართველოს ირჩევს, ეს არის წინასაარჩევნო პროექტი, სადაც წარმოგიდგენთ პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკური პარტიები წარმოგიდგენენ თავიანთ ხედვას, თუ როგორ უნდა გამოიყვანონ ქვეყანა, როგორ უნდა დაიძლიოს ის გამოწვევები და პრობლემები, რომელიც ჩვენს სახელმწიფოში არსებობს. მომდევნო პოლიტიკური ძალა არის თავისუფალი საქართველო, ფორმატი იგივეა, რაც პირველ ბლოკში. თავდაპირველად მოვისმენთ პარტიის ლიდერის ხედვას, 8 წუთია ამისთვის გამოყოფილი და შემდეგ უკვე ჩემი კოლეგები კვლავ დასვამენ შეკითხვებს. ბატონ კახა კუკავას ვთხოვ ჩვენთან ტრიბუნასთან. საღამოშვიდობის, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავხადო ტელეკომპანია ფორმულას, ჩვენი პარტია არ არის განებივრებული ასეთი პრეზენტაციებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეძლევა ეს შესაძლებლობა ამ ორჩეულთან წარდგენის. მადლობა. სანამ კონკრეტულად ჩვენი პროგრამის პუნქტებზე გადავალ, მანამდე ვიტყვი, რომ გვაქვს ასეთი პრეტენზია ყოველ შემთხვევაში, რომ თავისუფალი საქართველო არის ძალიან განსხვავებული მთელი პოლიტიკური სპექტრიდან, როგორც თავისი ღირებულებებით, ისე თავისი წარსულით. ღირებულებებში გულისხმობ იმას, რომ თავისუფალი საქართველო არის კაფეოდ გამოხატული კონსერვატიული ეროვნული ძალა, რომელიც განსხვავდება თავისი გნებავთ საგარეო, გნებავთ საშინაო, გნებავთ ეკონომიკური, გნებავთ სოციალური პოლიტიკის საკითხებზე, თავისი დამოკიდებულებებით. განსხვავებით სხვა პარტიებისგან, რომლებიც ხშირ შემთხვევაში პერსონალური დაპირისპირება აქვთ, თორე რო გადახედოთ ეხა ოცნების, ნაციონალების, ევროპელების, ვაშაძის, ლელოს პროგრამებს, პირველი ფურცელი რომ მოახიოთ და ნომერი, შეიძლება გაგიჭირდეთ იქ მათი ეკონომიკური ან სოციალური პროგრამიდან გამომდინარე იმისი გაგება, რომლის პროგრამაა. ძალიან გავს მათი დეკლარირებული პოზიციები ერთმანეთს. მეორე განსხვავდება ჩვენი პარტია სხვა პარტიებისაგან ძალიან თავისი წარსულით და დამოკიდებულებით წარსულთან, იმიტომ რომ მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრი დღეს თავისუფალი საქართველოს გარდა, ეს არის მოქალაქეთა კავშირის წიაღში, ასე ვთქვათ, წარმოქმნილი პოლიტიკური სპექტრი და თუ დააკვირდებით, მე მგონი აქ თქვენ ვინც გეყოლება სტუმრად, რომელიღაც დროს, ან შევარდნაძის დროს, ან სააკაშვილის დროს, ან ივანიშვილის დროს, ყველა იყვნენ ხელისუფლებაში. აი ჩვენ ძალიან დიდი ხანია დაფუძნების დღიდან მოდივართ დინების წინააღმდეგ, მოდივართ ამ სისტემის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ და თუ იდეოლოგიურად და ისტორიულად ჩვენი პარტია იღებს საფუძველს, ნამდვილად არაფერი კავშირი მოქალაქეთა კავშირთან არ ქონია, ეს უკავშირდება 80-იანი 90-იანი წლების ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობას. რაც შეეხება პუნქტებს, ჩამოთვლის 7 ძირითად პუნქტს, რომელიც არის ჩვენი პარტიის პროგრამაში რეალისტური. ეს არ ნიშნავს, რომ ამ პრობლემების გარდა ქვეყანას სხვა პრობლემა არ აქვს. პირველი არის, რა თქმა უნდა, ქვეყანაში პოლიტიკური და სამართლებრივი რეფორმების გატარება და ჩვენ გვიწერია ძალიან კონკრეტულად, რომ სასამართლო სისტემა უნდა გათავისუფლდეს იმ მურუსიძის თუ შოტაძის კლანისაგან, რის გამოც ეს სისტემა არის პოლიტიზირებული. დღეს ამას ყველა საუბრობს, ოღონდ ჩვენი ყველა ოპონენტი თავის დროზე, ზოგი წინა და ზოგი დღევანდელი ხელისუფლების დროს, ხმართ მიცემული მურუსიძეზე. აი წინა და დღევანდელი ხელისუფლების დროს მე ფიქრობ, რომ თავისუფალი საქართველო მართლაც ერთადერთი იყო, რომელიც ადეიშვილის დროსაც აკრიტიკებდა ამ სისტემას და დღევანდელი რეჟიმის პირობებშიც ვამბობთ, რომ ეს სისტემა არის კორუმპირებული. მეორე საკითხი და აი როცა საუბრობდით ჩვენს განსხვავებულობაზე ეკონომიკურ პოლიტიკასთან მიმართებაში, ეს განსხვავებულობა არის ძალიან აშკარად. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქვეყანა პრიორიტეტი უნდა მიაინიჭოს საქართველოს შიგნით ადგილობრივ წარმოებას და შესაძლებელი არის რიგ შემთხვევებში შეზღუდოს კიდევაც თავისუფალი ვაჭრობა. თავისუფალი ვაჭრობა და თავისუფალი იმპორტი უკანასკნელი ათწლეულების მანძილზე გახდა ქვეყნის ეკონომიკური კრიზისის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, უმუშევრობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და რეალურად განადგურდა ეკონომიკის მთელი რიგი დარგები. ვიცი ახლა, რა თქმა უნდა, ბევრი მეტყვის, რომ ეს რაღაცა სოციალისტური მიდგომაა, მემარცხენე მიდგომა, არ არის რა თქმა უნდა ასე. ყველაზე ლიბერალური და ყველაზე მემარჯვენე ქვეყნის, ყველაზე მემარჯვენე პარტიის ლიდერი ტრამპი დღეს ამერიკაში ატარებს ზუსტად ამ პოლიტიკას, რომ მექსიკასთან, ჩინეთთან ზღუდავს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებს ამერიკელი მწარმოებლების ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენს პროგრამაში, მე მგონი, გააქვთ ეს პროგრამა. გვიწერია, რომ სწორედ ჩვენი ქვეყნის მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რომ ჯერ ჩვენ სავაჭრო ქსელებში და შემდგომ ექსპორტზე, აი ჩაის ქვეყანაში ჩაი არ იყიდება ქართული და ციტრუსის ქვეყანაში ციტრუსის წვენები უკრაინული იყიდება და ბევრი სხვა პოზიციაც არის ანალოგიურად. საქართველოს უნდა მიაინიჭოს პრიორიტეტი და შეზღუდოს რიგ შემთხვევებში იმპორტი. მესამე დაკავშირებული არის მევახშეობათა და გამოსახლებებთან. ეს არის ერთ-ერთი პუნქტი, რომლითაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ვართ ამაყი, რომ მთელი გასული წლების მანძილზე ჩვენ არაუბრალოდ საუბრობთ, დღეს ხაზარაძეც კი იცით, რომ მევახშეობის აგრძელვაზე საუბრობს, მაგრამ ჩვენი პარტია არაუბრალოდ საუბრობს ამაზე, არამედ ბოლო წლების მანძილზე 200 ოჯახი, რომლის სახელები გვარები შემილია და გისახელოთ, ყავს გადარჩენილი. აი პირადად მივდიოდი გამოსახლებაზე ჩემ გუნდთან ერთად და აღმოსრულებლებთან, ჯიკაობის თუ სამართლებრივი პროცესის შედეგად ეს 200 ოჯახი დარჩა საკუთარ სახლებში და მე არ მახსოვს რომელიმე სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, ეს არ არის ნორმალური, რომ ჯიკაობი წდებოდეს ასეთი საკითხები. ამიტომ ჩვენ პროგრამაში გვიწერია, რომ ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს
კანონის გზით, კანონმა უნდა აგრძელოს ისევე როგორც ეს არის ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში, საცხოვრებელი ფართიდან ოჯახის გამოქცევა. აი აქ მკაფიო გამიჯნას აკეთებთ, მაგალითად მევახშეობა, მესმის აკრაცი გულისხმება. ბანკების ნაწილში ეს არ არის ის რასაც მევახშეობას უწოდებენ. ბანკები ცალკე ამბავია, მაგრამ რაღაცნაირად მოხდა ამის გაიგივება. არასწორად, მაგრამ აი ფიქრობ რომ არასწორად. ბანკების ფუნქცია, ეხლა ეკონომისტი არ ვარ, იურისტი ვარ, მაგრამ ცოტა გამეგება ეხლა რაღაცა წამიკითხავს. ბანკების ფუნქცია ჯანმრთელი ეკონომიკის პირობებში არის ეკონომიკის დაკრედიტება და აქედან უნდა მიიღოს მოგება და ეს უნდა იყოს მისი საკრედიტო პორტფელი ძირითადი ნაწილი. ბევრ ქვეყანაში ბანკებს საერთოდ აკრძალული აქვს იპოთეკური კრედიტების გაცემა ოჯახებზე და ამას ცალკე იპოთეკური სააგენტოები გაცემენ. გადახედეთ საქართველოს ბანკების საკრედიტო პორტფელს. მათი მოგების ძირითადი წყარო არის ზუსტადად იპოთეკური კრედიტები და ძალიან მარტივია დღეს ნაბგორჯიზე იძებნება წამყვან ბანკებს რამდენი ოჯახის ქონება აქვს აკრძალული. ამიტომაც ჩვენ როცა ვამბობთ რომ უნდა აიგზავნოს ხო იძულებითი აღსრულება, გულისხმობთ ფიზიკური პირების მიმართ. ბიზნესს თუ ჩადებს ქონებას და ვერ გადაიხდის რომელიმე ბიზნესი ამ ქონებას, თუ ახლა რაღაც ფორს მაჟორი არ არის. ანუ ბანკებსაც ეხება რასაც ქონება. რა თქმა უნდა, ბანკებსაც ეხება როგორც პროცენტის რეგულირება, რომ უნდა იყოს საქართველოში პროცენტის ზედაზღვარი, ასევე უნდა იყოს შეზღუდვა ნულოვან აუქციონებზე და რაც თავარია საცხოვრებელი ფართებიდან ოჯახების გამოსახლებაზე. მივადგენთ მეოთხე პუნქტს, რომელიც ნამდვილად არის ასე ვთქვათ ჩვენი პროგრამის ამით ხშირად თავსაც ვიწონებთ. ეს არის იაფი მედიკამენტები, იმიტომ რომ ეს არის რატომ უნიკალური პრეცედენტი ქართულ რეალობაში. ოპოზიციაში იცი შენ ხელისუფლების მხრიდან ხშირად არის ესეთი საყვედური, აი რა გაგიკეთებია და ოპოზიციამ როგორ უნდა გააკეთოს, ოპოზიციამ შეიძლება მეტწილად იდეა გამოთქვას, თორე ხა ოპოზიციას კონკრეტული საქმის კეთების რესურსები აქვს შეზღუდული. თავისუფალმა საქართველომ მე ფიქრობ შექმნა ესეთი გამონაკლისი პრეცედენტი, როცა ჩვენ არა უბრალოდ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ქვეყანაში არის ძვირიანი მედიკამენტები 300-400%-ით არის და არის ზოგიერთ მედიკამენტზე 500-600%-იანი ფასნამატები. არამედ ერთი წლის მანძილზე ჩვენ მოვნახეთ კანონში გარკვეული სამართლებრივი და რაღაცა ფინანსური მექანიზმები, რომ ათასობით ადამიანს მივეცით შესაძლებლობა შეეძინა მედიკამენტები თურქეთში. ინტერნეტის საშუალებით ათასობით ადამიანმა მიიღო ეს მედიკამენტები 3-4 ჯერ უფრო იაფად და მიიღო უფრო ხარისხიანი მედიკამენტები. ბუნებრივია ესეც არ არის ნორმალური, რომ ჩვენი საშუალებით, ჩვენი ოფისებით, ჩვენი საიტების საშუალებით ხდებოდეს ეს. და ბუნებრივია რომ თუ ჩვენ გვეყოლება მინიმუმ ფრაქცია მომავალ პარლამენტში, მე აქედანვე ვაძლევ გარანტიას ყველას, რომ 1 იანვრამდე ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ ჩვეულებრივ საფრთხე აქვს ქსელებშიც მოიხსნება ეს შეზღუდვა და ყველა ადამიანი დღესაც პრინციპში თეორიულად ყველას შეუძლია, ეგონ ეს თელრიგ ბარიერებთანაა დაკავშირებული. თავისუფალი საქართველო და ის ცალკეული მცირე მეწარმეები, ვინც ჩვენთან თანამშრომლობენ, ბუნებრივია 3 მილიონ კაც ვერ დააკმაყოფილებენ მედიკამენტებს და მოთხოვნა თითქმის აქვს სულ ყველას და მეც 2-3 პუნქტი დამჩა. პენსიები, თქვენ იცით რომ ყველა პარტიის პროგრამა არის ეხა პენსიების გარეშე როგორ იქნება და ეხა 900 ლარზე ნატკლებს ვინც დაპირდება, რა თქმა უნდა, ეხა აზრი არ აქვს, იმიტომ რომ 900 და 1200 ლარიან პენსიებზე უკვე გადის კლიპები. ჩვენ შევისწავლეთ ევროპული პრაქტიკა და ჩვენ ვამბობთ, რომ არ უნდა იყოს კონკრეტული ციფრი, ყოველთვის პოპულისტური 1200 ლარიც რო შეპირდე, აგრეთვე შემოვა ვიღაცა სხვა პარტია და 1400 შეპირდება, არაფერი აზრი არ აქვს. ამიტომაც ნახეთ ევროპული პრაქტიკა, ჩვენ პრაქტიკაში ეს ციფრებიც გვაქვს მოტანილი, რა თანაფარდობა არის მაღალჩინოსნების კონკრეტულად პარლამენტარის ხელფასსა და პენსიებს შორის და ჩვენ გამოვდივართ წინადადებით, რომ პენსია განისაზღვროს როგორც პარლამენტარის, ან თუ გინდათ ნებისმიერი სხვა მაღალჩინოსნის ხელფასზე მივაბათ 10%. და როდესაც ეკონომიკა მოქცევს საშუალებას და პარლამენტარს გაიგზდება, ავტომატურად უნდა გაიზარდოს პენსიაც. და არა ისე, რომ დავუშვათ პენსიონერს, რომ 20 ლარს მოუმატებენ პენსიას, კლიპები გადის 2 თვე და ნუ გასაგებია, რომ მაღალჩინოსნების ხელფასების მატება ხშირად ხდება ძალიან ჩუმად. ეს მე ფიქრობ არის უფრო სამართლიანიც და ნაკლებად პოპულისტურიც და ციფრებით და პროცენტებით ჩვენ აღებული გვაქვს პირიქით, კიდე უფრო ასე ვთქვათ ნაკლები თანაფარდობა შეიძლება და აგერ მაგალითად ესპანეთში 3-ჯერ მეტი არის უცხოობა, მეტი არ არის პარლამენტარის ხელფასსა და პენსიას შორის. ოკუპირებული ტერიტორიების რეინტეგრაცია ამ ბოლო ორ პუნქტზეც მოასწრებს საუბარს, აუცილებელი არის გახდეს ჩვენი ქვეყნის მთავარი პრობლემა, მთავარი რაც არის ბოლო 8 წლის მანძილზე, რაც განსაკუთრებით იგრძნობა, რომ საერთოდ ეს ტერმინიც ამოვარდა და პრიორიტეტებიდანაც ამოვარდა, არსებობს უამრავი ხედვა ჩვენმა ქვეყანამ ეს როგორ უნდა გააკეთოს და ამაზე შეიძლება გადაცემის მსვლელობის დროს ჩვენ ვიმსჯელოთ, თუმცა მთავარი არის ის, რომ აქ ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩვენთან პირველი ხელისუფლების ეროვნული ხელისუფლების გუნდიდან. მე მაშინ სკოლის მოსწავლე ვიყავი და მახსოვს, რომ როცა ბატონი ზვიადი იყო პრეზიდენტი, ყოველ დღე, ყოველ საღამოს მოამბე საინფორმაციო გამოშვებაში მესმოდა: ცხინვალი აფხაზეთი, ცხინვალი აფხაზეთი. მე არ მესმის და ვერ ხედავ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ეს კონდეს პრიორიტეტულ დღესწესრიგში. და ბოლო მეშვიდე პუნქტს რაც შეეხება, რის გამოც ჩვენს პარტიას ხშირად უსამართლოდ, რა თქმა უნდა, ქსენოფობიას და სხვა მსგავს
ბრალდებებს უყენებენ, ეს არის ეროვნული თვითმყოფადობის შენარჩუნება და იმიგრაციის შეზღუდვა. ჩვენ გამოვდივართ ღიად, ისევე როგორც ეს არის ევროპის ბევრ ქვეყანაში, რომ იმიგრაცია უნდა იყოს შეზღუდული. განსაკუთრებით შრომითი იმიგრაცია, და მგონია, რომ ძალიან არანორმალური არის, როდესაც მაგალითად ცენტრალურ ავტომაგისტრალს ქართული ბიუჯეტის ფულით ახშვენებენ სხვა ქვეყნიდან ჩამოყვანილი მიგრანტი მუშები. კონკრეტულად ჩინელები შეგიძლიათ ნახოთ, ორი წუთი გააჩერეთ მანქანა, დარწმუნდებით ამაში. ეს უნდა იყოს აკრძალული საქართველოსში სამუშაო ადგილი, რაღაც უკიდურესად იშვიათი გამონაკლისების გარდა, უნდა იყოს განკუთვნილი საქართველოს მოქალაქეებისთვის და იცით, რომ ეს პრაქტიკაც არის ევროპის ქვეყნებში. პარალელურად სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ყველაფერი მრავალშვილიანი ოჯახების მხარდასაჭერად, ვიცით, რომ დრო ცოტაა, პირდაპირ ვიტყვი, უნდა გადმოვიღოთ copy-paste-ით უნგრეთის მოდელი. აი რასაც აკეთებს უნგრეთის დღევანდელი პრემიერი, რომ მეორე შვილიდან იწყება სოციალური დახმარებები, რა თქმა უნდა, ჩვენი ბიუჯეტის შესაძლებლობების გათვალისწინებით, მაგრამ პრიორიტეტი უნდა იყოს ის, რომ სახელმწიფომ უნდა წაახალისოს მოსახლეობის ბუნებრივი მატება. ბატონი გოგიწულაია, უნდა ჩაგვერთოს ახლა პირდაპირ ეთერში. მის დროც შეითავსეთ თქვენ, მაგრამ დავამატებთ. ბატონ გოგი, საით ნახოთ. მოგესალმებით, თქვენ გაქვთ დაახლოებით ორი წუთი იმისთვის, რომ მიმართოთ საზოგადოებას. მე ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავთ გამოჯამრთელებას უპირველეს ყოვლისა და გააძლევთ შესაძლებლობას საზოგადოებასთან კომუნიკაციის. უმეტესი მადლობა ჩართვისათვის, რომ მოხერხდა ქუთაისიდან, რადგან ვერ შევძელი თბილისში ჩამოსვლა. მე ცოტა გვიან ჩავერთე, კახამ გაამახვილა თუ არა ყურადღება. თავიდან ნამდვილად ვერ მივაქციე ყურადღება, მე ჩემი მთავარი ამოცანა იქნება თვითმართველობა. და ვთვლი, რომ ამ ქვეყანას გადარჩენა არ უწერია, თუ კი არ განვითარდა მთლი ერთიანად საქართველო, არ განვითარდა სოფელიც, არ განვითარდა ქალაქიც, არ განვითარდა მთლიანად საქართველო, არ განვითარდა შემდეგ თბილისი. ასეთ საქართველოს გადარჩენა არ უწერია და ამიტომ მთელი ჩემი ყურადღება ამ პარლამენტში მოღვაწეობისას, რა თქმა უნდა, თუ ამიჩიენ, იქნება, რომ ბოლოს და ბოლოს ყველა ხელისუფლება, რომელიც მოდიოდა, ყველა კიდევოდა აბსოლუტურად მიშა სააკაშვილი, როდესაც მოდიოდა, იცახოდა, რომ თვითმართველობას გაუზდიუფლებებს, რომ გვექნება რეალური თვითმართველობა. Ну, რა თქმა უნდა, მან დაივიწა, როდესაც ცენტრში დაждებიან და გაუტყვებათ უკვე კარგი ცხოვრება და кайია თუმე მარტო ბძანებების გაცემა. მე ავიწნებათ უკვე თვითმართველობების. შემდეგ მოდიოდა ბიზინა ივანიშვილი, ისიციც არივით გაკიოდა სვათაშოლის, რომ აი თვითმართველობა და თვითმართველობა, რომ უნდა გადარჩეს რეგიონები, რომ უნდა განვითარდეს სოფელი, რომ სოფელს არ უნდა უკიდიდეს მიწას ეკონომიკის სამინისტროს, საძოვარს არ უნდა უკიდიდეს. და ასეთეთ მაგალი ჩამოგიდუ, თუ გინდა აგე ბანოჯა იქნება ეს თუ მაღლაგი ფაცანაღანები, რა ვიცი, აღარ ძალიან ბევრი რამის ჩამოთვლა შემიძლია, სადაც სოფელს უკიდის ვიღაც ეკონომიკის სამინისტროს, ვიღაც შპინგალეტი, რომელმა არც იცის ამ სოფლისთვის რა ასეთი მნიშვნელობა აქვს იმ საძოვარს. და ასე შემდეგ და თუნდაც ქუთაისში ტროტუარზე აღარ კი ეკონომიკის სამინისტროს გაგიყიდის. Ну, ამაზე მეტი მარაზმი რა უნდა იყოს? ეს იწვევს იმას, რომ არ ვითარდება რეგიონებში ქალაქები და გვაქვს ასეთი, აი ამაზე მეტი რა არ ვიცი, ახლა კიდე რა ასე, ну, აღარ ვიტყვი არაფერს. ფოთი ყველაზე მეტი ფულის შეფტანი და კარიბჭე საქართველოსი. ფულის შეფტანი ცენტრალურ ბიუჯეტში და ნახეთ დიდი რაპირობებს ცხოვრობენ. ზესტაფონი ყველაზე დიდი ფულის შეფტანი, მესამე ადგილზეა თუ არ ვცდები. ცენტრალურ ბიუჯეტში ნახეთ დიდი რაპირობებს ცხოვრობენ. ჭიათურა ფულის შეფტანი უდიდესი, ნახეთ დიდი რაპირობებს ცხოვრობენ. ეს ხო უნდა დამთავრდეს რა. ასე ქვეყანა ხო ვერ გადარჩება. და მარტო თბილისი და ქვეყანა ხო ვერ გადარჩება. გასაგებია, გასაგებია ბატონ გოგი. მე ვთვლი, რომ ეს არის ნომერ პირველი ამოცანა, ბატონო. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. თვითმართველობა იყო ის, რაზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება. გოგი წულაია ქუთაისიდან იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ახლა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ შეკითხვების ნაწილზე. ხატია, დავიწყოთ ისევ თქვენით. მოგესალმებით, ბატონო კახა.
თქვენ მართალია აღნიშნეთ, რომ უსამართლოდ გადანაშაულებენ ქსენოფობიაში, თუმცა თქვენი განცხადებები ხშირად არის ხოლმე ქსენოფობიური. 2018 წელს მედიის განვითარების ფონდმა შეისწავლა საპრეზიდენტო კანდიდატების განცხადებები და თქვენ იყავით პირველი, რომელიც ყველაზე ხშირად იყენებდა ქსენოფობიურ განცხადებებს. ასევე სამმა ტელევიზიამ დაგიბლოკათ რეკლამა ზუსტად ქსენოფობიური განცხადებების გამო. აქტიურად მიმართავთ ამ საარჩევნო კამპანიისასაც ქსენოფობიას. ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები, რომლებაც არჩევნებში უნდა მისცენ ხმა. თქვენ გსურთ გახდეთ საქართველოს პარლამენტის წევრი. როგორ გქონიათ, თქვენ იქნებით ამ ადამიანების წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში? ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის და აი ზუსტად ამ შეკითხვის ფორმულირებაში ჩანს ყველა აი მთელი ეს ბრალდებების ხასიათი. ბრალდებები, არც ერთი კონკრეტული ფაქტი. ერთადერთი რაც ახსენეთ არის ის, რომ ყველა ტელევიზიამ დაგვიპლობა კულპი, ყველა ტელევიზიას მოუგეთ პროცესი. ყველა ტელევიზიის შემთხვევაში მარეგულირებელმა კომპანიამ დაავალა ამ ტელევიზიებს ჩვენი კლიპის ეთერში გაშვება, იმიტომ რომ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება არ შეესაბამებოდა საარჩევნო კოდექსს. არ არსებობს არც ერთი იურიდიული დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც ჩაიწერება, რომ ჩემი ან რომელიმე გამონათქვამი. ან თქვენ შეგიძლიათ აი თქვენებად ამას გადმოგაწოდებთ და ნახეთ, თუ ამაში რაიმეს ნახავთ თქვენ ქსენოფობიურს, მითხარით კონკრეტულად მიმსჯელოთ და ეხა ის რომ მედიის განვითარების ფონდი იცით თქვენს რომ არის ყოფილ ხელისუფლებასთან ასოცირებული დასანახად ვერმიტანს ქალბატონი თამარი და ეხა ქსენოფობსაც დამაბრალებს, ფაშისტსაც და ბევრ სხვა რაღაცასაც, მაგრამ თქვენ მითხარით კონკრეტულად თქვენ რომელი მიგაჩნიათ ჩემი გამონათქვამებიდან ქსენოფობიური და კონკრეტულად გიპასუხებთ? თქვით მაგალითად ჩინელებზე, ჩემი აზრით ეს არის თქვენი აზრით. მაშინ ქსენოფობი ყოფილა ანგელა მერკელიც, დონალდ ტრამპიც და ყველა ევროპელი ლიდერიც, რომელიც აწესებს შეზღუდებს საზღვარგარეთ და სამუშაო ძალასთან დაკავშირებს. ესე იგი ყველა ევროპულ ქვეყანას. დონალდ ტრამპი რო ქსენოფობია და ჰომოფობია ეს აღიარებულია. ანუ ვიცი ყველა დონალდ ტრამპის მაგალითში ვარ, მაშინ მეც ასე ვთქვათ, არ ვაპროტესტებ ამას, ვიქნები არც მალავს ჩვენ, რომ ჩვენი ფილოსოფია და ხედვები ტრამპის ფილოსოფიასთან ძალიან ახლოა. კარგი, გასაგებია. მერე საქართველოს ხوارეს პარტიები ზვიადის გზა, ილიას გზა და მე მგონი ტრამპის გზაც უნდა იყოს ესეთი პარტია, იმიტომ რომ ბევრს მოსწონს ის. იცით რა, მე რა, ტრამპი არის ეხა სოფლიოში არის კონსერვატიზმის თანამედროვე კონსერვატიზმის მოვლენა, მარტო ტრამპი არ არის, ევროპაშიც არის უბრალოდ ტრამპმა მოიგო არჩევნები და ჩვენც ვამბობთ, კი, ღიად ვამბობთ, რომ საქართველოს გზა, მე სხვა მაგალითებთან ერთად მოვიყვანე ესა. ქსენოფობია დააბრალო ტრამპს იმის გამო, რომ ამბობს, რომ დეტროიტში ამერიკელი უნდა დაასაქმოს და არ უნდა წავიდეს ეს საწარმო მექსიკაში. ისევ როგორც მე ვამბობ, რომ უნდა დავასაქმოთ უმუშევარი ხარაგაულელი და არ უნდა ჩამოვიყვანოთ ჩინეთიდან, ჩემი აზრით, ვინც ამას ამბობს, უბრალოდ ტერმინი ქსენოფობია არის. ქსენოფობია იქნებოდა, მე რომ ვამბობდე, რომ ეს მახინჯი წრულთვალება ჩინელი ბოდიში. მომყავს მაგალითად, ასე არ ვფიქრობ, ხო, გასაგებია. ჩვენ ხო ამას არ ვამბობთ. ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა დავასაქმოთ საქართველოს მოქალაქე და არა უცხოელი. ეს არ არის ქსენოფობია. გნებავთ ვიკიპედია ნახეთ, გნებავთ ნებისმიერი ენციკლოპედია. არცაც გავსი განმარტება ქსენოფობიის. კარგი, მე რა, შეკითხვა. ეს ლიურ გადახვევა იყო. ეროვნული პარტიაო და მაინტერესებს ამაში რა იგულისხმება, სხვები რატო არიან არაეროვნულები? მაგალითად გულისხმობ ამაში, ანუ ეს ხო არა რაღაც, აი პოპულისტები არა ვართო და არის თუ არა ეს პოპულიზმი, იმიტომ რომ სხვა პარტიებს რას უწუნებს, რატო არიან ისინი არაეროვნული და თქვენ რატო ხართ ამით გამორჩეული ეროვნული? რატო ხართ და თქვენ ხა რეიტინგებში მეტნაკლებად იზომებით, შესაბამისად ალბათ ბარიერის პრობლემა არ გექნებათ და ამიტომ საინტერესოა ივანიშვილთან რა შემთხვევაში შექმნი კოალიციას? ბატონო, ეს არის კი ბატონო, ეროვნული ძალა რატომ არის და ივანიშვილის საკითხი მოკლედ. ძალიან კარგი, ჩვენი ეროვნულობა გულისხმობს და მე ხშირად ხაზს უსვამს, რომ ეს უნდა იყოს თანამედროვე კონსერვატიზმი და ჩვენი ეროვნულობა არ გვესმის როგორც ვიზუალი, როგორც ბევრს გონია რომ მაინც და მაინც უნდა იაროს ჩოხით და ხევსრული ქუდებით. ამიტომაც ჩვენი ეროვნულობა და როცა ვამბობთ რომ ჩვენი არის გაგზელება ზუსტად ზუიად გამსახურდიას გზით, გულისხმობს იმას, რომ ეს უნდა იყოს აკადემიური და არა ძალადობრივი და არა რაღაცა ჩამორჩენილობასთან ასოცირებული. ჩვენი პროგრამის 7 პუნქტიდან მე რა, აი მაგალითად, როცა ვსაუბრობთ ქართული პროდუქციის წარმოებაზე, ჩვენ ზუსტად ასე გვეხსნის ეროვნულობა, როგორც ტრამპს, რომ შენს ადგილობრივ ეკონომიკას უნდა დაუჭირო მხარი. შენ რატომ დაერქოს ტრამპის გზა რა? ტრამპის გზაც არის, ბატონო. ეხა ამერიკის პრეზიდენტი არის და თანამედროვე მსოფლიოში რა თქმა უნდა უპირობოდ არის კონსერვატიზმის ლიდერი, რაც უნდა ამას თქმა, და სხვათა შორის ძალიან ბევრ ლიბერალურ, ასე ვთქვათ, თუ ფსევდო ლიბერალურ ბრალდებას გამოაცალა, ასე ვთქვათ, საფუძველი, იმიტომ რომ ადრე ამბობდნენ რომ კონსერვატორები მარტო ისინი არიან, რა ქვია, რაღაცა აზიური ქვეყნები და ამერიკის პრეზიდენტი რასაც ამბობს მეტწილად, რა თქმა უნდა, არა ყველაფერში, მაგრამ ეკონომიკასთან მიმართებაში, აი მაგალითად, ჩვენი ეროვნულობა არის ძალიან პრაგმატული, ძალიან ასე ვთქვათ კონკრეტული და მაგალითად ეკონომიკასთან მიმართებაში. მე ვფიქრობ საერთოდ რომ ის რომ საქართველო ვერ შედგა სუვერენულ ქვეყნად, ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის სწორედ ეგ. ჩვენ არა გვაქვს ჩვენი ეკონომიკა.
და არა ის რომ დაუშვათ შეიძლება სხვა პარტიებს მე ხარავის თავზე არ ვესხმის, მაგრამ მათ შეიძლება ეროვნულობა სხვა. ბატონო, მინდა რომ დრო დაგჩეს ხუებისთვისაც, ამიტომ მივანიშვილის ვითი განსხვავდებითო ერთ წინადადებას ვიტყვისო. ყველა სხვა პარტია პირდაპირ ვამბობ რომ გამოდის თავისუფალი ვაჭრობის მოკლედ. ყველა სხვა პარტია ამაზე რომ ჩვენ ქართულ კომპანიას იმპორტიორთან მიმართებას მივან ეროვნულობა რაშვაში აქვს ამას გეკითხები. ეროვნულობა არის შეიძლება ეკონომიკური პროგრამებში განსხვავება იქნება ყოველთვის. მე რა, ჩვენი ეროვნულობა არის ეს რომ ეროვნული ინტერესები ლობირებ ქართულ კომპანიას და ქართველ მუშას და არა იმპორტიორს და უცხოურ მუშას, ეს არის ეროვნულობა. აბა შენ როგორ გესმის ეროვნულობა? მესმის, ივანიშვილთან დაკავშირებით რა შეიძლება მოკლეთ, შემდეგ მინდა რომ სხვებსაც მივწერთ შესაძლებლობა. აუ, მადლობელი ვიქნებით ფორმატი ამის საშუალება. ივანიშვილთან მიმართებაში ჩვენ გვაქვს დეკლარირებული ისევე როგორც სააკაშვილთან მიმართებაში იდენტური პოზიცია. ჩვენ არ ვაპირებთ და არ გონია რომ მაინც და მაინც თვითონაც ახლა კალთებს არ გვახევდნენ მათთან კოალიციის შექმნა. რა თქმა უნდა, ჩვენ მიგვაჩნია რომ თემატური თანამშრომლობა არის აბსოლუტურად რეალური და ეხლაც ჩვენ გვიწევს ერთთანაც და მეორესთანაც მაგალითად საარჩევნო კოდექსის და საარჩევნო რეფორმის საკითხებზე გვიწევდა თანამშრომლობა პარლამენტშიც იქნება საკითხები. ოპოზიციაში რჩები? მე ვფიქრობ რომ ეს არის ბევრად უფრო რეალისტური, თუმცა მიუმართავ ქართულ ხალხს და თუ ცირე პარტიების ეროვნული ძალების სასარგებლოდ გააკეთებენ არჩევანს და იქნება იმაზე საშუალება, იმაზე ოცნების საშუალება რეალური რომ შეიქმნას კოალიცია, სადაც ოცნება და ნაციონალები არ იქნებიან ასე ვთქვათ წარმოდგენილი როგორც წამყვანი ძალა, ამას რაჯობია. უბრალოდ ახლა მე აი აქ როგორც ჩვენი პროგრამა არის რეალისტური, მე ხა არ მინდა გითხრათ რომ ავიღებ 51%-ს და კახაკუკავა პრემიერად. არ ვაკადრებ ამას ჩემ ამორჩეველს. ამიტომაც რეალისტური არის ის, რომ ჩვენ გავიყვანოთ პარლამენტში ფრაქცია ან რამოდენიმე დეპუტატი და ამ მუხლების და ამ პუნქტების ლობირება მოახდინოთ. კი ბატონო, ზურა, შეკითხვა. ცოტა ოდნავ განსხვავებული კითხვა მექნება, ოღონდ თემასთან იქნება კავშირში. თქვენ საუბრობდით ეროვნულ მიდგომაზე, მაგალითად ბიზნესის კუთხით, რომ თქვათ რატომ არის სავსე ციტრუსის ქვეყანაში თქვათ მაღაზიები უკრაინული წვენებით. უბრალოდ მინდა კითხოთ, აი თქვენ როგორც მომხმარებელი შედიხართ მაღაზიაში და პორტოხალის წვენის არჩევა გინდათ, თქვენი აზრით, როდის უფრო მოგებული იქნებით, როდესაც თაროზე ჩამწკრივებულია 20 სხვადასხვა სახის პორტოხალის წვენი თუ 3? არა, არავინ არ ამბობს, რომ უნდა იყოს 3. აი ზუსტად ძალიან კარგია, რომ ამ თემაზე დისკუსია გაიხსნა. მე როდესაც შევდივარ მაღაზიაში, თვალებით ვეძებ კულას და ვეძებ ქართული წარმოების ბრენდებს, რომელიც არ არის მეტწილად. ძალიან იშვიათი არის ეს, განსაკუთრებით ჩაის შემთხვევაში. მარტო ქართული ბრენდი არ ამბობთ, მარტო ქართული უნდა იყოს, ქართულიც უნდა იყოს. აი მაგალითად ჩვენ ეხა უწევთ, არ დავასახელებ კონკრეტულ ბრენდებს, რომ რეკლამაში არ ჩამეთვალოს. ჩვენ პირდაპირ არ არის ეს პლოტ პარტიის საქმე, რომ ვაკეთებს ამას, რომ ჩაის ქართულ ბრენდებს უწევთ ლობირებას, რომ მოხვდნენ წამყვანი სავაჭრო ქსელების თაროებზე. წავიდეთ ერთად თუ გინდათ გადაცემის შემდეგ, თუ ახო კამერას გამოგვაყოლებთ, ლად უკეთესი. შემოვიაროთ კარფური, მაგნიტი, რომელიც გინდა დიდი ქსელი, ნახავთ აზერბაიჯანულ ჩაის, ნახავთ ირანულ ჩაის, ვერ ნახავთ ვერცხლის, ვერცხობულეთის, ვერც საქართველოს ჩაის ბრენდებს. მე თუ სწორად მივხვდი, ანუ ერთი მხრივ კონკურენტულ პირობებში უნდა იყოს, აი ეს როგორ უნდა დარეგულირდეს, აი თქვენი ხედვით. უნდა იყოს კონკურენტულ პირობებში. ბატონო, ჩემი მიზანი ის ხარ არის, რომ ტყიბულელი მეწარმის ჩაი იდოს თაროზე, მხოლოდ ჩემი როგორც მომხმარებლის მიზანი, რომ კარგი ჩაის ყიდვის შესაძლებლობა ჰქონდეს. და უფრო იაფად კონკურენცია. პრიორიტეტი არის ეგეც, რომ ტყიბულელი იქნება თუ სულერტია. ჩემი როგორც პრიორიტეტი, ჩემი როგორც მომხმარებლის პრიორიტეტი არის ის, რომ ვიყიდო კარგი ჩაი იაფად. თქვენ როგორც მომხმარებელი იმავდროულად ხართ დასაქმებული. ეს ჩემ მეგონილი ხო არის? თავი გავწირო და ცუდი და ცუდი ქვეყანა აკეთებს ამ. არა, არათო ცუდი. ესე იგი თქვენ ამბობთ აპრიორი იმას, რომ ჩვენ ქართველებს არ შეგვიძლია კარგი ჩაის წარმოება, ხო? არა, კარგი ჩაის და იაფად თუ მაგას კონკურენცია ჩვენ არა ვართ კონკურენციის წინააღმდეგ, მაგრამ დღეს ხდება პირიქით. არაკეთილ სინდისიერ კონკურენციას ადგილი აქვს იმპორტიორების მხრიდან, არა ჩვენი მხრიდან. კონკრეტულ ფაქტს გეუბნებით, მე ხო არ ვიტყვი რომ გადაყარეთ აზერბაიჯანული ჩაი კარფურიდან მეტი. ტყიბულისაც მიუდეთ გვერდზე, ხო შეიძლება? შევძანით თვალ კარფურში, მაგნიტში, სხვა მისამართებსაც მოგცეთ თუ გნებავთ და შეამოწმეთ. აი სადაც დევს უცხოური აზერბაიჯანული და ირანული ჩაის ბრენდები, თუ ნახავთ ქართულ ჩაის. შევძანით და ნახეთ. კარგი. ანუ ალბათ გასაკვირი პრობლემა ან არ არის მისი პრობლემა. მისი პრობლემაა გასაკვირი. ჩვენი პრობლემა არის, ქართული ხალხის პრობლემა არის, როდესაც განადგურდა მთელი დარგი, რომელშიც 500,000 ადამიანი იღებდა ხელფას. ეს რო ეხებოდეს ისეთ იმით რომ უკრაინული წვენი აკრძალოთ, აღარ შემოუშვათ საბაზრო. არა, უნდა შევფნათ ჩვენს მეწარმეს, ეხ მაშინ რადგან შევალთ ამ ფაქტს. მაშინ უკრაინულს მაგით. მათ შორის ყველა ქვეყანა აკეთებს ამას. ამას შეეცადეთ საქართველოსა და თურქეთის ბაზარზე გაიტანეთ მაგალითად თაფლი. ან ჩაი. იცავს ის კაცი თავის პროდუქციას და ჩვენ გამოვედით სოფლიოში, ესე იგი ყველაზე ღია ვაჭრობის ლობისტი, სადაც რაც გინდა შეიტანე, რაც გინდა გამოიტანე, ქართველი და ჩინური კომპანია, ქართული და ირანული კომპანია, ჩვენი მთავრობისთვის არის სულერტი. ამას ხო არც ერთი არ აკეთებს. აბა ბაჟირა, მე კახაკუკავა მოიგონა, ყველა ქვეყანას ხო აქვს საბაჟო პოლიტიკა.
ყველა ქვეყანას ხო აქვს სუბსიდირება. თურქეთი რატო დადგა 30 წელიწადს აკრძალებს? იმიტომ რომ თქვენ რომ გონიათ რომ ფიქრობთ რომ თქვენ რომ მაგალითად თურქულ პროდუქციას აკრძალავთ? არა, აქ აკრძალოზე არ არის. არ არის, სამბარი არის რიგის შეზღუდვების გაკეთებაზე. თურქეთი თურქები თქვენს პროდუქციას ჩვენს პროდუქციას ისედაც ამას აკეთებენ. იცით რამდენი გვაქვს თურქეთთან უარყოფითი სავაჭრო სალდო? მილიარდ დოლარზე მეტი. ეს არის დაახლოებით 50,000 გაუქმებული სამუშაო ადგილი. თურქეთი ამას ისედაც აკეთებს და თურქეთი სხვათაშორის ჩვენთვის რა თქმა უნდა არა, მაგრამ თურქეთი არის ერთ-ერთი კარგი მაგალითი დაქცეული ქვეყანა 2000 წელიწადში როგორ დააყენეს ფეხზე. ზუსტად ამგზი. თურქეთი დღესაც ასუბსიდირებს თავისი ეკონომიკის და პირველ რიგში სოფლის მეურნეობის ყველა დარგს. ყველას და თურქეთის პროდუქცია როდესაც ღირს იაფი, უნდა იცოდეთ რომ ამაში არის არამარტო თურქი მეწარმის, არამედ თურქეთის ბიუჯეტის ფული. უამრავი მასალა შემიძლია ამაზე მოგვეწერო. ადგილობრივი ასე ვთქვათ წარმოების გაძლიერება ეს ძალიან ფართო თემაა, ეს არ ეყოფა ახლა ეს გადაცემა, მაგრამ ფიქრობ რომ რაღაც ძირითადი ხედვები მაინც წარმოადგინეთ. მე მინდა რომ თქვენი პარტიის წარმომადგენლებს მივცეთ შესაძლებლობა აზრის გამოთქმის. დიახ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ორგანიზაციისათვის. წავდექით როგორც იქნა ფართო საზოგადოებისა და აუდიტორიის წინაშე, დაგვითმეს ტელევიზია და აქ იყო საუბარი ეროვნულობასთან დაკავშირებით. აი 1992 წლიდან საქართველოში მოგეხსენებათ მოხდა სახელმწიფო გადატრიალება და არა მარტო გადატრიალება, არამედ ესე იგი პარტიულმა კომუნისტურმა ნომენკლატურამ ჩაიგდო ქართული ეკონომიკა ხელში. იყო თუ არა ესე? მოხდა თუ არა უკანონო პრივატიზაცია რა? დღეს ჩვენ რომელ პირობებში ვართ? დღეს ჩვენ საბაზრო ეკონომიკის პირობებში ცხოვრობთ? დღეს ვართ წითელი ბურჟუა ის ეკონომიკურ პირობებში ხო ასეა? აი ჩვენი ორგანიზაციის წევრები, ჩვენ ვართ ის ხალხი, რომლებიც ეროვნულ მოძრაობიდან მოვდივარ 90-იან წლებიდან და ჩვენი სახე არის ნიველირებული. გინახავთ სადმე ჩვენი სახეები? არა, ჩვენ ვიყავით აქტიურები. ჩვენ დაიწყეთ ყველა ეს პროცესი და აღმოჩნდით წითელი კომუნისტური პარტიის ნომენკლატურის ასე ვთქვათ რეპრესიებში და დღევანდელი ეკონომიკა საქართველოში და დღევანდელი მოსახლეობა წითელი ბურჟუაზიით იტანწება. აი ბატონმა კახამ აიღო სოლონის ფუნქცია. იმ ესე ვთქვათ ათენელი სონოლის ფუნქცია, რომელიც იცავს ქართულ ეროვნულ სულს და ქართულ მოქალაქეებს აი ამ წითელი ბურჟუაზიის მარტოხებს. კიდე ვისურს აზრის გამო. აგიას არ დაუსახელები, უბრალოდ მე მინდა ვთქვა, საზოგადოება მიცნობდეს მართლაც, იყო ქუთაისის ჰელსინკის კავშირის ხელმძღვანელი და ბატონი ზუიადის ერთ-ერთი ასე ვთქვათ პირველი და უპირველესი თანამებრძოლი. ბრძანეთ გავუტ. ბრძანეთ. რეპლიკა გამომდის, მაგრამ არ შემიძლია არ უპასუხო იმას, რომ პოპულიზმი არისო თქვენი ეროვნულობას რო უსვამთ ხასო ქალბატონმა ბრძანა, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ეროვნულობა პოპულიზმად არ ითვლება. პირიქით, ეროვნულობა ჩამორჩენილობად ითვლება და უფრო მეტად დასაცინადაც. ეს არის რეალობა და ძალიან სამწუხარო რეალობა. აქ არასწორად იქნა გაგებული, ან გაგებული, ან სპეციალურად ვერ გავიგეთ, გაჟღერებული რომ აქ თითქოს ქსენოფობიაში უტოლებენ ეროვნულობას. ყოველთვის ეროვნულობა თუ არის სადღაც გაიჟღერა ამან, ის არის ქსენოფობია. ასე აბრალებდნენ ბატონ ზვიაც, ასე აბრალებდნენ ყველა ეროვნულს, ვინც კი წინა პლანზე წამოწევდა ეროვნულს, მაგრამ ეს ასე არ არის. ეს დრო მუჩვენა და კიდევ ბევრ ამას წარმოაჩენს დრო და ხალხი გძნობს ამას თავად, ხალხი გძნობს რაც მთავარია. და ასევე მინდა უპასუხო ბატონის სახელი არ ვიცი სურაბი მიმართვას ბატონმა კახამ უპასუხა, მაგრამ მაინც მე მინდა კიდევ დავამატო ის რომ მე ვზარალდებიო როგორც მომხმარებელიო. აქ ბატონ კახას ნამდვილად არ უთქვამს რომ აიკრძალოს უცხოური პროდუქციაო. თქვენ როგორც მომხმარებელი ზარალდებით, მაგრამ გვიფიქრია იმაზე ჩვენი ხალხი, ჩვენი არამხოლოდ ქართველები, საქართველოსში მცხოვრები ხალხი, როგორ ზარალდებიან, როდესაც მათ არ აქვთ იმის საშუალება რომ თავიანთი მოყვანილი მოსავალი გაიტანონ ბაზარზე, გაყიდონ თუნდაც საქართველოში. იმიტომ რომ არ არის ამის არანაირი პირობები. გასაგებია. დიდი მადლობა. ერთი წუთი დავწერე. არ უნდა იყოს გაგებული ეროვნულობა ქსენოფობია. ეს ხალხის მოთხოვნა მათ სურთ იარსებონ თავიანთ ქვეყანაში და ამის პირობები უნდა მიეცედა. მე პირადად პარტიის წევრი არა ვარ და მიკერძოებად ვერავინ ვერ ჩამითვლის ამას. მე ვარ მხარდამჭერი მხოლოდ და სწორედ იმიტომ ვარ მხარდამჭერი და არა მხოლოდ მე, არამედ ეროვნული მოძრაობის მნიშვნელოვანი ნაწილი. იმიტომ რომ ბატონი კახა არის სწორედ ეროვნული
ეროვნული იდეოლოგია გვაკავშირებს ჩვენ, ის არის სამართლიანი, ის არის კარგი პროფესიონალი, სუფთა წარსულის და დიდი მადლობა. რომელსაც ენდობა საზოგადოება. დიდი მადლობა, ბატონ კახა, ერთი წუთი გვაქვს, გნებავთ თქვენ. მე არაფერი გამოვიყენებ, უბრალოდ ქალბატონ ეთერსაც არვისი მოერი და არავის არ უყვარს აქ. მინდა ვთქვა, რომ ეს ქალბატონი, რომელსაც შეიძლება სახეზე ალბათ ტელემაყურებლების დიდი ნაწილი ვერ ცნობს, არის 92 წელს აი დახრეტილი მიტინგების ერთ-ერთი ლიდერი, რომლის დამხრეტავები დღესაც პოლიტიკაშიც ბიზნესშიც იყავენ. ამ კომპოზიციებს შეიძლება სახეზე დღეს ვერ ცნობენ გოჩაფახიასაც, იმიტომ რომ ბევრი წელი გავიდა ბოლოჯერაც ეკრანზე იყო, ეს იყო იმ ეროვნული გვარდიის, რომელიც ფიცის ერთგული დარჩა, მე მგონი ბოლო მეთაური და ჩვენ როდესაც ვამბობთ, ჩვენ გვინდა აი იმ გაწყვეტილი გზის აღდგენა. 30 წელია ეროვნული ძალა, ეროვნული მოძრაობა პარლამენტში არ ყოფილა. მე ილუზიებით არ ვიკვებები, რომ ჩვენ მოიგებთ ამარჩევნებს. ჩვენ გვინდა რომ 30 წლიანი პაუზის შემდეგ ეროვნული ძალა, რომელიც დაიცავს ქართველი კაცის, საქართველოს მოქალაქის ამ ქვეყნის და არა ყველა დანარჩენის ინტერესებს, გაჩნდეს პარლამენტში და მოახდინოს სამსახურის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები, თქვენ უსმენდით თავისუფალ საქართველოს, მათაც დარჩათ როგორც ყველა პარტიას 11 დღე იმისთვის, რომ დაარწმუნონ ამომრჩეველი იმაში, რასაც ახლა აქ ამბობთ. დიდი მადლობა.